ეთერშია კურიერი 12-ზე, ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. Ორი სპეცოპერაცია ბათუმში, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ტერორისტულ დანაშაულზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის შეძენა შენახვის ფაქტზე საქართველოს ორი მოქალაქე დააკავა. სპეციალური ოპერაცია ურბოკაციაზე ერთდროულად ჩატარდა. დაკავებულების სახლებიდან ამოღებულია ავტომატი, პისტოლეტები, ხელყუმბარები, დროშები, ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკით და გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი სხვა მტკიცებულებები. მიმდინარეობს კონტრტერორისტული ღონისძიებები, დაკავებულების ტერორისტული ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირების იდენტიფიცირების მიზნით. ბათუმიდან გვაქვს ახლა პირდაპირი ჩართვა. ლაშა ველიაძე მუშაობს თემაზე. ლაშა, რა ახალი დეტალები ხდება შენთვის ცნობილი? დიახ, თამარ, მინდა გითხრათ, რომ გუშინ დილით ერთდროულად ბათუმში ორ ლოკაციაზე, ეს გახლავთ, ერთი ლოკაცია გახლავთ, ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორია, მეორე კი ხელვაჩაურის დასახლება. სწორედ ამ ლოკაციებზე მიმდინარეობდა კონტრტერორისტული ცენტრის მიერ სპეციალური ღონისძიებები, რის შედეგადაც საქართველოს ორი მოქალაქე, ახალგაზრდა მამაკაცები დააკავეს და მათი საცხოვრებელი სახლებიდან, როგორც შენ აღნიშნე, ამოიღეს ცეცხლსასროლი იარაღი, ავტომატური იარაღი, პისტოლეტები, ხელყუმბარები და აღსანიშნავია ასევე ჩხრეკის შედეგად ამ ლოკაციებიდან ამოიღეს ისლამური, ეგრეთ წოდებული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს სიმბოლიკიანი ნივთები, მათ შორის დროშები, აღნიშნული პირები, ბათუმში მცხოვრები ახალგაზრდები არიან. ისინი, როგორც ჩვენთვის ცნობილია, როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა, კონკრეტულ რაიმე საქმიანობას არ ეწევიან, თუმცა ორივე დაკავებულ პირს ერთმანეთთან, როგორც ჩვენ გავიგეთ, ჰქონდათ მჭიდრო კავშირი. დაკავებული პირების საცხოვრებელი სახლებიდან ამოღებულია ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, პისტოლეტები, ხელყუმბარები, ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს სიმბოლიკიანი დროშები და გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი სხვადასხვა სახის მტკიცებულებები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტულ ცენტრში გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 და 322 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 3-დან 6 წლამდე და 10-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ამასთან აქტიურად მიმდინარეობს კონტრტერორისტული ღონისძიებები დაკავებული პირების ტერორისტული ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირების იდენტიფიცირების მიზნით. ჩვენ ცოტა ხნის წინ მიმყოფებოდით ერთ-ერთი დაკავებულის მისამართზე, სადაც ჩავწერეთ მისი ოჯახის წევრი, კერძოდ დედა გვარწმუნებს, რომ მის შვილს საცხოვრებელ სახლში კანონსაწინააღმდეგო არანაირი ნივთიერება, არც ცეცხლსასროლი იარაღი, შესაბამისად არც ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკით რაიმე ნივთი არ ჰქონდა, თუმცა დედა ადასტურებს, რომ მეორე დაკავებულთან მის შვილს ჰქონდა მეგობრული მჭიდრო ურთიერთობა. ჩემი შვილი წაიყვანეს და ის მეც ვიღაცა ძმაკაცი წაუყვანია, თქმა რა, ჩვეულებრივად იყო ბავშვის სახლში, პრინტირი მეტი პარკი ისთამაშებდა, არაფერი არ დაუშავებია. ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკით დროშები ამოხდა, აღმოაჩინეს ასე თქოს, არაფერი რაღაცა ბავშვებს ჰქონდეთ, მაგრამ მაგის მიმართ არაფერი არ ქონა, ისე კი იტყოდა რაღაცაებს, მაგრამ ეს როგორც ასეთი არა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება ორი მუხლით, 236 და 322 მუხლებით დაიწყო, რაც 3-დან 6 წლამდე და 10-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მადლობა, ბათუმიდან ლაშა ველიაძე საუბრობდა. საფრანგეთის პარლამენტმა საბოლოოდ დაამტკიცა კანონი უცხოური ჩარევის წინააღმდეგ. მას 138-მა ფრანგმა დეპუტატმა მისცა ხმა, წინააღმდეგი მხოლოდ 10 იყო. კანონი უცხოური გავლენის თავიდან აცილების შესახებ ითვალისწინებს ეროვნული რეესტრის შექმნას, ასევე კონკრეტული პირის ან ორგანიზაციის ფინანსური აქტივების გაყინვას და უცხოურ ჩარევასთან ბრძოლის გაძლიერებას ალგორითმული დაზვერვის საშუალებით, რომელიც მანამდე მხოლოდ ანტიტერორისტული საფრთხეების დროს გამოიყენებოდა. მას, ვინც კანონს დაარღვევს, სისხლის სამართლებრივი სანქციები ემუქრება. ფრანგული მედიის ცნობით, კანონის ინიცირება საფუძვლად დაედო საფრანგეთის დაზვერვის 2022-23 წლების ანგარიში, რომელშიც ნათქვამია, რომ საფრანგეთის შიდა საქმეებში საგარეო ჩარევა სულ უფრო ხშირია და ეს ყველა სფეროს ეხება. კანონპროექტი, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, მიზნად ისახავს უცხოური ჩარევისგან ჩვენი ეროვნული სუვერენიტეტის დაცვის გაძლიერებას. უცხოურმა ჩარევამ შეიძლება სხვადასხვა ფორმა მიიღოს და საფრთხე შეუქმნას ჩვენს პოლიტიკურ, სამხედრო, ეკონომიკურ, სამეცნიერო, კულტურულ და ცხადია დემოკრატიულ ინტერესებს. კანონი შეიცავს მთელ რიგს საკანონმდებლო ზომებს, რათა საფრანგეთის სახელმწიფომ თავიდან აიცილოს და წინააღმდეგობა გაუწიოს ასეთ ჩარევას საჯარო ცხოვრებაზე ზეგავლენის მქონე უცხოური აქტორების რეესტრის შექმნით.
ჯაშუშობა, კიბერთავდასხმები, კორუფცია, დეზინფორმაცია და მანიპულირება, გარკვეული ელიტების კონტროლი, ეს საფრთხეები მრავალფეროვანი და განგრძობადია. საფრანგეთი ამ ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი სამიზნეა. ამიტომ არჩევანი არ გვაქვს, ჩვენ უნდა ავდაპტირდეთ. უცხოურ ჩარევასთან ბრძოლა ნიშნავს საფრანგეთის სუვერენიტეტის გაძლიერებასა და ფრანგული და ევროპული დემოკრატიების დაცვას. ევროპის ბევრ ქვეყანაში დადგინდა უცხოური ჩარევის რამდენიმე ფაქტი, რაც საფრთხეს უქმნის ევროპის დემოკრატიულ უსაფრთხოებას. რამდენიმე წელია კიბერშეტევები და მანიპულაციები სოციალურ ქსელებში მიზნად ისახავს აზრზე გავლენის მოხდენას. ეს არის, ვთქვათ, პროპაგანდა. ეს გარკვეულწილად ყალბი ინფორმაციის გავრცელებაა, რომელიც უნდა ემსახურებოდეს მოსაზრებების ჩამოყალიბებას. ჩვენ უნდა ვეცადოთ ამ რისკებზე რეაგირება სხვადასხვა ინსტრუმენტების გამოყენებით მოვახდინოთ, რომლებიც უნდა იყოს ადაპტირებული არსებულ ან პოტენციურ საფრთხეებთან. შესაძლოა პასუხები მრავალრიცხოვანია და ასევე დეტალურად არის აღწერილი ამ კანონპროექტში. მაკრონის ხელისუფლების მთავრობაში ყოფნის 7 წელი გასჭირდა, რათა ბოლოს და ბოლოს ჩვენს ქვეყანაში უცხოური გავლენისთვის ყურადღება მიექცია. 7 წელი არაფერი გაკეთებულა, არც კანონი მიგიღიათ და არც საგამოძიებო კომისია შეგიქმნიათ. თუმცა დაპირებებს წლობით გასცემდით. 7 წელი დაგჭირდათ იმ ძალიან მყიფე კანონპროექტისთვის, რომელიც აგენტების ნებაყოფლობით რეგისტრაციას და 2 წელიწადში ერთხელ ანგარიშის წარდგენას ითვალისწინებს. ორბაგის სტანდარტი ასეთია: უმრავლესობის შეფასება საფრანგეთის პარლამენტის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც უცხოური ჩარევის ინააღმდეგ კანონი მიიღო. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ მათთვის გაუგებარია, რატომ აქვთ სხვა სახელმწიფოებს უფლება დაიცვას საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოება და სუვერენიტეტი, საქართველოს კი არა, მაშინ, როდესაც მათი შეფასებით ქართული კანონი ბევრად ლოიალურია. განსხვავებულია შეფასებები ოპოზიციურ სპექტში. თემაზე გაკეთებული პოლიტიკური განცხადებებით სალომე უერთაშვილი გვერდება. სალომე, გისმენთ. შეფასებები კეთდება დილიდან, როგორც ოპოზიციაში, ასევე სახელისუფლებო პარტიაში. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ის კანონი, რომელიც უცხოური ჩარევის წინააღმდეგ საფრანგეთში მიიღეს, სრულად განსხვავდება იმ კანონისგან, რომელიც საქართველოში იქნა მიღებული. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ფრანგულ კანონში დეტალურად არის გაწერილი, ვინ ითვლება სახელმწიფოს მტრად. საფრანგეთში მიღებული კანონი არის მტრების წინააღმდეგ, საქართველოში მიღებული კანონი არის მოყვარების წინააღმდეგ. საფრანგეთში მიღებული კანონი არის რეალური საფრთხების წინააღმდეგ, საქართველოში მიღებული კანონი არის რეალურად იმ მხარის გასახარად, ვინც წარმოადგენს ერთადერთ მთავარ საფრთხეს. საფრანგეთმა მიიღო კანონი, რომელიც მას აზღვევს რეალური საფრთხებისგან და საფრთხის შემცველი რეალური გავლენებისგან. საფრანგეთის კანონის მაგალითად გამოყენება არის აბსოლუტურად ან ბიზანმიმართული მავნებლობა და ან აბსოლუტური არაპროფესიონალიზმი, იმიტომ რომ ეს კანონი სრულებით სხვა მიზნებიდან და სხვა საერთოდ სხვა შინაარსის მქონე კანონია. ეს არის უსაფრთხოების კონტექსტიდან გამომდინარე. რაც შეეხება იმ შეფასებებს, რომელიც სახელისუფლებო პარტიის მხრიდან კეთდება, ისინი ყურადღებას ორმაგ სტანდარტზე ამახვილებენ, ამბობენ, რომ საქართველოს დგას ისეთი საფრთხეების წინაშე, რა საფრთხეების წინაშეც დგას ევროპა. შესაბამისად ამბობენ, რომ მსგავსი გამჭვირვალობის კანონი საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანია. ჩვეულებრივი ორმაგი სტანდარტია, არაერთხელ გაგვიკეთებია განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ არსებობს მთელი რიგი ქვეყნები, როგორც ევროპაში, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნები, სადაც ასეთი კანონი ჩვეულებრივად მუშაობს, მაგრამ საქართველოს არ აქვს უფლება მიიღოს კანონი გამჭვირვალობასთან დაკავშირებით. და ჩვენი კიდევ უფრო ჰუმანურია, ჩვენ კანონმდებლობა ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, გამჭვირვალობას, რომ წლის განმავლობაში იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ტელევიზიებმა, რომელიც 20%-ზე მეტი ფინანსდებიან უცხოეთიდან, უბრალოდ წარმოადგინონ ფინანსური დეკლარაცია, თუ ვისგან მიიღეს თანხები და რა კონკრეტულ პროექტებში იქნა დახარჯული. ორმაგი სტანდარტები არის ძალიან ცუდი ტონი პარტნიორ ურთიერთობაში და ხალხი ამას ხედავს. საფრანგეთს თურმე ჭირდება უსაფრთხოება და გამჭვირვალობა და საქართველოს არ ჭირდება. ეს იქნება კატეგორიულად მიუღებელი და სხვათა შორის წყალგამყოფი არჩევნებზე მათ შორის. როდესაც უფრო მკაცრ კანონს ღებულობ ისეთ ქვეყანაში, რომელსაც იცავს ნატო და ევროკავშირი, მითუმეტეს უფრო ლოიალურ კანონს მხარი უნდა დაუჭირო ისეთ ქვეყანაში, რომელსაც არ იცავს ევროკავშირის და ნატოს ხოლგა. საფრანგეთში ეროვნულ ასამბლეაში უცხოური ჩარევის კანონი გუშინ განიხილეს, რის შემდეგაც აღნიშნული საკითხი კენჭისყრაზე დადგა და მას დიდმა უმრავლესობამ დაუჭირა მხარი. მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში. სალომე უერთაშვილი საუბრობდა.
საქართველოში მიღებულ კანონს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კიდევ ერთხელ აფასებენ სახელმწიფო დეპარტამენტში. მეთიუ მილერს კითხვა ჟურნალისტმა დაუსვა. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი ამბობს, რომ მიღებული კანონიდან გამომდინარე ვაშინგტონი საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვაზე მუშაობს. არსებობს სერიოზული პოლიტიკური შედეგები და არ მხოლოდ რიტორიკა. თქვენ ჩვენგან უფრო მეც გაიგებთ, აცხადებს მილერი. Less than 2 weeks ago of our relationship, given the law that Georgia has passed. What are the key priorities? The pace of our reviews. ორკვირაზე ნაკლები ხნის წინ ჩვენ გამოვაცხადეთ ურთიერთობების გადახედვის შესახებ გადაწყვეტილება იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ეს კანონი მიიღეს. არსებობს რეალური და სერიოზული პოლიტიკური შედეგები. ეს არაა მხოლოდ რიტორიკა. საუბარია იმ დახმარების ოდენობაზე, რომელსაც ჩვენ ვუწევთ საქართველოს. დაახლოებით $380 მილიონია გათვალისწინებული წინა წლის ბიუჯეტის კანონებში, რომელიც ახლა განხილვის პროცესშია. ეს ეხება პოტენციურ სანქციებს, სავიზო შეზღუდვებს, რომლის შესახებაც ორკვირაზე ნაკლები ხნის წინ განვაცხადეთ. ვის შესავლასაც ახლა ვახდენთ, თუ როდის და როგორ განვახორციელებთ. ასე რომ ბევრს ნახავთ და გაიგებთ ჩვენგან ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ეს დღეს არ იქნება. მორიგ მუგარა დაფასებს მართველი გუნდის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის განცხადებას. უმრავლესობა ამბობს, რომ მათთვის მიუღებელია სტრატეგიული პარტნიორობის ასეთი ფორმა. ოპოზიცია კი პარტნიორებისგან უფრო მკაცრ ზომებს ელოდება. და ახლა გვექნება პირდაპირ ჩართვა ქეთი ზანთარეა გუყვება დეტალებს ქეთი ეთერში ხარ. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მორიგი განცხადება იგივე შინაარსით, რომელიც ბოლო რამდენიმე ხნის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ უცვლელი არის მეთიუ მილერის მხრიდან და ის მუდმივად საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა მოხდეს და შესაძლოა და მოსალოდნელი არის ურთიერთობების გადახედვა. მან, როგორც უკვე მოისმინეთ თქვენ, ისაუბრა ფულადი დახმარების საკითხთან დაკავშირებით, ასევე სანქციებზე და ვიზო შეზღუდვებთან დაკავშირებით. ყველა ეს განცხადება საერთო სურათში მოულოდნელი არ არის. ოპოზიციისთვის ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს რეაქცია პარტნიორების მხრიდან გამოიწვია სწორედ ხელისუფლების დამოკიდებულება. მიხედავთ ანტიდასავლური რიტორიკისა, მიხედავთ ღია თავდასხმებისა ჩვენ თავარ სტრატეგიულ პარტნიორზე, ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა გამოიჩინა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნება კიდევ ერთი და გამოუწოდა დახმარების ხელი, თუმცა ამ ხელის გაწევაზეც მათი პასუხი იყო ძალიან თავხედური, ამიტომაც ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს არ დარჩენია სხვა გზა, გარდა სანქციებისა, გარდა პოლიტიკის გადახედვისა და გარდა იმ კაცრიზომებისა, რომლის მიღების შესახებაც უკვე ღიად არის დაანონსებული და უახლოეს დღეებში, კვირებში და თვეებში ველოდებით კონკრეტულ ნაბიჯებს. პირველ რიგში ალბათ სტრატეგიული პარტნიორობის ჩარჩოს გადახედვას ნიშნავს. ხა აქ რა იგულისხმება კონკრეტულად და რა გამოხატულება შეიძლება ქონდეს ამას. ამაზე ისაუბრა მილერმა, მათ შორის როცა თქვა, რომ ხდება ამ პროცესების გადახედვა. რა თქმა უნდა, სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის გაფუჭების პირველი ნაბიჯები ჩვენ გვახსოვს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რომელიც პირდაპირ მის ოფიციალურ წარმომადგენელს ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს გულისხმობ, მთლიანად, ასე ვთქვათ, საელჩოს თავს ესხმოდა თვეების განმავლობაში. უნებრივია, როდესაც ქვეყანა უკან მიდის და რუსეთის ორბიტაზე აღმოჩენის საფრთხე არსებობს, ჩვენი პარტნიორები და მათი ერები, უნებრივია, ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს არ დატოვებენ ამ საფრთხის წინაშე მარტოს. სახელისუფლებო გუნდისთვის ეს არის ერთგვარად ზეგავლენის მოხდენის მცდელობა პარტნიორების მხრიდან. დღეს სახელისუფლებო პარტიაში, ასევე საპარლამენტო უმრავლესობაში საუბრობდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ განცხადებები, რომელიც ისმის და ის კრიტიკა, რომელიც ისმის დასავლეთის მხრიდან, ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ შეიცვალოს ხელისუფლების დამოკიდებულება კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და სახელისუფლებო გუნდს ახლა უკვირს ის თუ რატომ უნდა იყოს გამჭვირვალობის შესახებ კანონი პრობლემა პარტნიორებისთვის. ყოველდღე მიწას განცხადებას გვაქვს, რომ არასერიოზულია. ურთიერთობები უნდა გადაიხედოს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტრატეგიულ პარტნიორობა ამ ფორმით უბრალოდ შეუძლებელია. ჩვენ მზად ვართ მეგობრობისთვის, მზად ვართ იმისთვის, რომ სტრატეგიული პარტნიორობა მართლა გაღრმავდეს და გახდეს ჯანსაღი, ისეთი როგორიც უნდა იყოს და არა უბრალოდ ვირტუალური. ჩვენ ამისთვის მზად ვართ, არაერთი განცხადება იქნა გაკეთებული. ეს უნდა იყოს ორმხრივი. საქართველო არ არის ვინმეს ვასალი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, და საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელსაც ვიღაცა თავის ინტერესებისთვის გამოიყენებს, მშვიდობას დაანგრევს ქვეყანაში და იქნება ის ვითარება, რაც სამწუხაროდ უკრაინაშია. არა, მეგობრებო, ჩვენ ვიცავთ ამ ქვეყანას, ვიცავთ მშვიდობას და გვინდა სიმშვიდის შენარჩუნება და მზად ვართ პარალელურად ჯანსაღი ურთიერთობების გასაღებად. ხა თუ ფულად თანხებზია საუბარი, ეს იდარდოს
ლომჯარიამ და მისმა არასამთავრობო სექტორმა და საერთოდ არასამთავრობო სექტორმა. იგინან ის უდიდესი ნაწილი, ძირითადი ნაწილი მიდის არასამთავრობო სექტორზე და ხა ჩვენ ნამდვილად მათ ნაცვლად ვერ ვიდარდებთ, თქვათ ამერიკიდან წამოსული ფული არასამთავრობო სექტორში რომ მიდის და თან ძირითადი შავფულად, ეხლა ეს წამოვათუარა. ჩვენს მიმართ ეს მუქარა რო არჭრის, მე მგონი რა ეს უკვე გასაგებია და მე იმედი მაქვს რომ ჩვენი პარტნიორები უკვე მიხვდნენ ამას რომ ჩვენ სუვერენიტეტის შეზღუდვაზე ვერ წავალთ, იმიტომ რომ ოღონდ მე არ დამასანქციო. იმედი გვაქვს რომ პარტნიორული ურთიერთობას გააგრძელებს ამერიკა ჩვენთან და არა თქვათ რაღაცა დაშინების და მუქარის პოლიტიკას, მაგრამ თუ დადგება ასეთი მუქარა რომ რომელს ავირჩევ, მე ავირჩევ რა თქმა უნდა საქართველოსი ვივლი ეროვნულ დროშით და არ ვივლი LGBT დროშით ამერიკაში. თუ ასეთი არჩევანი დამიდგება საპარლამენტო უმრავლესობის სახელისუფლებო გუნდის და ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს დილიდან აფასებენ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მორი განცხადებას. მადლობა, ქეთი ზანთარაია იყო კურიერის ეთერში. ცესკო არჩევნებთან და საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობასთან დაკავშირებით უსაფუძვლო განცხადებების გავრცელებაზე საუბრობს. უწყების განცხადებაში ნათქვამია, რომ ასეთი შეფასებები ვრცელდება ქვეყნის გარეთაც, რაც საარჩევნო პროცესს აზიანებს. ცენტრალური საარჩევნო კომისია წერს, რომ არჩევნებამდე 5 თვეა დარჩენილი, მოდერნიზების პროცესი გადამწყვეტ ეტაპზეა და საარჩევნო ადმინისტრაცია ყველაფერს აკეთებს ელექტრონული არჩევნების წარმატებით, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩასატარებლად. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა ყველა ეტაპზე არის ღია, საჯარო და ყველა ჩართულ მხარეს აქვს შესაძლებლობა დეტალურად გაეცნოს მიმდინარე საარჩევნო პროცესებს, კვლავ გრძელდება გადაუმოწმებელი, უსაფუძვლო და საარჩევნო პროცესის დამაზიანებელი განცხადებები. საარჩევნო ადმინისტრაცია მოუწოდებს ჩართულ მხარეებს, ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაციების არომადგენლებს, იყვნენ ობიექტორები და მიუკერძოებლები, ხელი შეუწყონ არჩევნების სამართლიან და გამჭვირვალე გარემოში ჩატარებას, თქვამია ცესკოს განცხადებაში. ბოლო პერიოდში არჩევნებთან და საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობასთან დაკავშირებით ვრცელდება უსაფუძვლო განცხადებები და შეფასებები, მათ შორის ქვეყნის გარეთაც. მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია მოქმედებს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის პრინციპების სრული დაცვით, ამ მიმართულებითაც ვრცელდება ინსტიტუციის დამაზიანებელი უსაფუძვლო ბრალდებები. ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ საარჩევნო პროცესის ირგვლივ გაკეთებული ასეთი შეფასებები მთლიანად საარჩევნო პროცესს აზიანებს. მსგავსი განცხადებები პოლარიზებული საარჩევნო გარემოს გათვალისწინებით ემსახურება ცრუწარმოთ მოდგენების არასწორი აღქმების შექმნას, მათზე დაფუძნებული დასკვნების გავრცელებას და აზიანებს როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის რეპუტაციას, ისე ზოგადად საარჩევნო გარემოს და არჩევნების მთლიანობას. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მთელი ძალისხმევა მიმართულია საარჩევნო პროცესებიდან პოლიტიკური დისკურსის და გავლენების აღკვეთისაკენ. ამ პროცესში კი უმნიშვნელოვანესია ჩართული მხარეების ობიექტური მხარდაჭერა და არა წინასწარი წარმოდგენებისა და არასწორი აღქმების შექმნა, რაც უფრო მეტად დააზიანებს საარჩევნო გარემოს. არჩევნების საერთო საქმეა და საარჩევნო ადმინისტრაცია მოუწოდებს ჩართულ მხარეებს, ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, იყვნენ ობიექტურები და მიუკერძოებლები, ხელი შეუწყონ არჩევნების სამართლიან და გამჭვირვალე გარემოში ჩატარებას. ამასთან სურვილი შემთხვევაში, როგორც ყოველთვის, საარჩევნო ადმინისტრაცია მზად არის შესაბამის დაინტერესებულ პირებთან საჯარო შეხვედრებისთვის, რათა კითხვების არსებობის შემთხვევაში დეტალურად გავუზიაროთ ინფორმაცია ყველა იმ საქმიანობის შესახებ, რომელსაც საარჩევნო ადმინისტრაცია 26 ოქტომბრის არჩევნების ჩასატარებლად ახორციელებს. ევაკუაცია დარეალის სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით უწყვება დებდორაკში დამონტაჟებული საზომი დეტექტორიდან, რომელიც კალოპოტში დინების მინიმალური აწევის შემთხვევაში ცვლილებას აფიქსირებს დილის 8:00-სა და 36 წუთზე სასიგნალო შეტყობინება მიიღო. დაიწყო ინფორმაციის გადამოწმება პარალელურად პროტოკოლის შესაბამისად სასაზღვრო გამშვებ პუნქტ დარეალიდან მოხდა საპატრულო პოლიციის, საბაჟოს სამსახურის, სასაზღვრო პოლიციისა და ყველა იმ კერძო კომპანიის თანამშრომლის ევაკუაცია უსაფრთხო ადგილზე, რომლებიც გამშვებ პუნქტზე მუშაობენ. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით ტერიტორიის დათვალიერების მიზნით უკვე აფრინდა სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენი, რომელშიც იმყოფებიან გარემოს დაცვის აგენტოს თანამშრომლები და გეოლოგები. პრევენციის მიზნით გადაკეტეს საავტომობილო გზა სოფელ გველეთთან. მოძრაობა შეზღუდულია ორივე მიმართულებით ყველა სახის ტრანსპორტისთვის. ვარკეთილში მომხდარი მკვლელობა გახსნილია. ორი ადამიანის განზრახკვლელობის ფაქტზე პოლიციამ 44 წლის მამაკაცი დააგავა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა ყოფით თემაზე არსებული კონფლიქტის ნიადაგზე მეზობელს და მის მეგობარს სანადირო თოფიდან ესროლა. ორივე შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე, ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. ნათია მღებრიშვილი მუშაობს თემაზე. ნათია, უფრო დეტალურად გითხარი, რა გახდა დანაშაულის მოტივი. The cat sat on the mat.
Официалур мотивът дасахелда опит ниадагзе чаданили данашаули курирма деталеби гааркуя. Чуэн информацит, кулалобам де рамдени мец оти тадрем хамезоблеб шорис даперисбиреба дайцго хмамагали музыкис гамо, ромалиц чартули го бачо башарули сацхоребел бинаши. Ами шемдек уко даперисбиребули мхареби шехтнен эртменц рамдени мец оти сканмалу баши мачорис мохта ситгуэри даперисбиреба. Ами шемдек и гавцалебули информацит савараудо дамнашаве Юрик Аландарешулма гамо идана бини дани арагида бачо башарулс да мастан эртат мисиве мегобарс Ника Арчуадзес рамден джерме эсрола дачарилеби адгилзаве гарда ицолнен чон амдроистус имгопевит шемтховис адгилас им садарбазостан садац эс данашаули мохтав эса убрат мезоблебс адгилобрюебс деталебзе саубари учирт амбобен ром арициен мезоблеб шорис царсул шимонгтар даперис биребазе тумца амбобен ром данашаули дам кулалоба имдинат мале мохтаро мат хмаури аргаугият. Сол аргавиге убралот полицис беври манкане биро иго маган миекция куратреба да магетора и солис ман андулат аргавиге амитумэтэс панджереби согия квак ис ахали мезобели арис да уртиертоба аравистан аркония бачу арико конфликтури адамяни мезоблеби иконен да этхова рагац конфликти мохта этманет шолис ра Саварауду, Челапараке, Бистоне, Зеда, Альбатрауи, Насуаме, Вихули, Нанраме, Толерау, Цигетираме, Царма, Утгенели, Шуахаме, Ихода, Рогор, Цамбобен, Альбат, Сахши, Рау, Цихла. Хорат, Кмаунда, Рау, Ненгони, Карта, Цули, Кай, Кихода, Рау, Вергетху. Савараудо дамнашаве Юрик Аландарешвили, полицейский танамшромлема Цхелкуалзе дааакавес, ам дроистус из дроебити мотавсебис изолаторши имгопеба, чуен информацит мас рамденме цучи бралс официалурод гаацнобен, ам дроистус мицинягмде гамудзеба дацгебулия ори пирис мимарт чаданили ганзрахм кулелобис мухлит, мас ицавс уко интересебис дамцоли, адвокат веса убрет чуен да искуеунеба, ром миси дацуис квеш мгопи иго ауцилебели могериебис квеш. Виден масштабши, ше виден масштабши, да утре схема, арис национални бралде були, сакута сакате да капорде були, каде не капорде були, ја рагитан, ше джулуро моји ги рибине, таутап сквеле би кет сматкантан, манамде конфликт наклеба ше излеба да ерпас, маграм ше дишдам изарам уте димеје сахлис каретан асе були наглис камо, ами ти хо канат сквеле були аспири, мел таапедам. Видео сакал фало камера, видео сакал фало камера, сакал да беше дека кој агресивни капка е спири, да ами агресивни, но веќе мудрива ти видео камера ше му хамси жести кулаци, каму ја чува таа колен мудрива таа спири, тоа не се е провоци да пас. Шула тава таа споде му не би имаше ром, сабло таа кинг е паис ром, бранде були купе во таа усмите би бегиле би купе во баш кас, а гора таа шија тоа покрете ба. Кулелобис адгилас пели гамис ганолбаши мушаобне самартал дамцолеби амогебулия данашаулис чаденис иарагит санадиро топи цардганили брали нитуалис нефс текусмет идан уцламдиан увадо бадим робас. Адлоба ахали деталеби варка чулши мохтарим кулелобис сакбаши натиям гэбришвили иго курьерис этерши. Диди онобит танхис тагл тура дауплебис пактабзе сискли самархлебриви дивна дайцко рва пирис мимарт. Пинеста самминистро сагамудзеба самсахурис информацијит бралда булебма. Уриетас 21, 22 самцлебши, шемосаулебис самсахурши, ДГГС хавби активебис арадгинес, ритиц бюджетис кутнули, шуидаси атасе мети варми сакутрес. Гамудзеби дадгин даром, уриетас 21, 22 самцлебши, бралда булебис мир, мат пловелобаши арсебули компаниебис сахелит, შემოსავლების სამსახურში წარდგენილი იქნა დღგ-ს ყოველთვიური დეკლარაციები, რომლებშიც შეტანილი იქნა ფიქტიური მონაცემები რეალიზებულ საქონელთან მიმართებაში. ბრალდებულები მოტყუები დაეუფლნენ სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილ ჯამში 704.714 ლარს. გამოძიება გრძელდება სისხლის სამართლის კოდექსის 180-ე მუხლით. Тбилиси адгилобриви економикори ганитарების მე-14 ფორუმი მიმდინარეობს. Ჯანსაღი ქალაქი მწვანე ეკოლოგიურად სუფთა გარემო მუხნილი და მდგრადი ურბანული განვითარება, ასე ქვია კონფერენციას, რომელიც ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება. მთავარი თემები არის ჯანსაღი ქალაქის კონცეფცია, განახლებადი ენერგიის მოხმარება და სოციალური ეკონომიკური განვითარება. ფორუმს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და უცხოელი ექსპერტები ესწრებიან. ჯანსაღი ქალაქი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ხედვა. Ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომელიც გვაკისრია მოსახლეობის წინაშე, მათი კეთილდღეობის
უზრუნველყოფისთვის. ჩვენი მიზანია ასევე შეიქმნას ეკონომიკური ზრდისა და მდგრადი განვითარების უფრო მეტი შესაძლებლობები, რაც გულისხმობს ინფრასტრუქტურის, მუნიციპალური სერვისებისა და პროგრამების შემუშავებას, რომელიც ხელშეუწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას და მის პოპულარიზაციას ჩვენს მოქალაქეებში. ყველა პროექტის განხორციელების დროს ეს იქნება სკვერი, საპარკე ინფრასტრუქტურის მოწყობა, ყველგან გათვლილია შესაბამისი სივრცეები. ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი მნიშვნელოვანია ქვეყნისთვისაც, რამდენადაც თბილისის საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს. მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 51% მთელი დამატებითი ღირებულების ნახევარზე მეტი იქნება ჩვენს დედაქალაქში. შესაბამისად, თბილისის ეკონომიკური შესაძლებლობები, განვითარება, პერსპექტივები მთლიანად პირდაპირ კავშირშია ქვეყნის განვითარების შესაძლებლობებთან. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი მუნიციპალიტეტების საქმიანობის იქნა ხაზგასმული გამოყოფილი, ეს უკავშირდება სოციალურ უზრუნველყოფას ადამიანების, ეს უკავშირდება მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვას, ეს უზრუნველყოფას ჯანმრთელობა ყველასთვის და ყველა ჯანმრთელობისთვის. აი ამის ყველაზე კარგი დემონსტრირებაა დღევანდელი დღე, როდესაც ქალაქი, მუნიციპალიტეტი მუშაობს იმაზე საერთაშორისო თანამშრომლობის ფორმატში, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს ყურადღება გამახვილებული ისეთი გარემოს უზრუნველყოფაზე, რომელიც მათ შორის არაგადამდები დაავადებისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკ ფაქტორია და უკავშირდება მწვანე გარემოს. ათია თურნავა მეცნიერებათა აკადემიაში სწავლულ ექსპერტთა რეესტრის საკითხებზე მომუშავე კომისიის მეორე სხდომას დაესწრო. რეესტრის მიზანია მეცნიერების ყველა დარგის სპეციალისტს ერთ სივრცეში მოუყაროს თავი. მონაცემთა ბაზა საჯარო სივრცეში განთავსდება. ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მარტივად შეიძლება შესაბამისი სპეციალისტი მოიწიოს. ღონისძიებას აკადემიური წრეების, ეკონომიკური უწყებების და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან კარგი ინიციატივაა, რომელიც ეკუთვნის საქართველოს მეცნიერებათა აკადემიას. ჩვენ ეროვნული ბანკი გვერდში დაუდგებით ამ ინიციატივას. ჩვენ თვითონაც, ჩვენს გუნდში გაგვაჩნია საკმაოდ ისეთი, მე ვიტყოდი, რეგიონალური დონის ექსპერტები და ეკონომისტები, სპეციალისტები, სხვადასხვა მიმართულებით ჩვენს წარმოადგენთ, ჩვენს სპეციალისტებს ამ ექსპერტთა სიაში. მე ვიღეთ გადაწყვეტილება, რომ შექმნილიყო საულ ექსპერტთა რეესტრი, სადაც ჩევლენ მეცნიერების ყველა დარგის სპეციალისტები. ანუ მართლა პროფესიონალ ექსპერტებზე, არა ექსპერტებზე, რომლებსაც თვითონ დააიქვეს ეს თავი, არა თავის სახელად, არამედ რომელთაც მართლაც აქვს რაღაც საფუძველი. და რა თქმა უნდა, ეს ხალხი გამოადგება საზოგადოებას, გამოადგება სამთავრობო სტრუქტურებს. უკრაინაში ომი გრძელდება. საოკუპაციო ძალებმა გასული დღე-ღამის განმავლობაში სუმისა და ზაპოროჟიეს ოლქებში 18 საზღვრისპირა დასახლება დაბომბეს. საბრძოლო დრონით ავტობუსზე თავდასხმის დროს 4 მგზავრი დაშავდა ნიკოპოლში, პარალელურად რუსეთის ბელგოროდისა და როსტოვის ოლქებში ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებსა და საწვავის რეზერვუარებზე დრონებით იერიშების გამოხანძარია. პუტინის მუქარა რუსეთის პრეზიდენტი დასავლეთს აფრთხილებს, რომ რუსეთს შეუძლია ბირთვული იარაღი გამოიყენოს, თუ მის სუვერენიტეტს ამ ტერიტორიულ მთლიანობას საფრთხე დაემუქრება. პუტინმა დასავლეთის მიერ უკრაინისთვის შორმანძილზე მოქმედი იარაღის მიწოდება გააკრიტიკა და განაცხადა, რომ მოსკოვმა შესაძლოა მსგავსი იარაღი მიაწოდოს სხვა ქვეყნებს დასავლეთის სამიზნეებზე დარტყმისთვის. მისი თქმით, რუსეთის პასუხი შესაძლოა იყოს ასიმეტრიული და ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ქვეყნებმა უნდა იცოდნენ, რას ეთამაშებიან. ისეთ ცეცხლი ახლო აღმოსავლეთში ისრაელის საჰაერო ძალების თავდასხმას ღაზაში მდებარე გაეროს სკოლაზე 20-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. სკოლას ასობით დევნილი აფარებს თავს. ისრაელი ირწმუნება, რომ ამავე შენობაშია ჰამასის ერთ-ერთი შტაბიც. არიან დაჭრილებიც, რომლებიც კლინიკებში გადაიყვანეს. რაც შეეხება ისრაელ ლიბანის საზღვარს, აქ დაძაბულობა სულ უფრო მწვავდება. ჰეზბოლამ პასუხისმგებლობა აიღო საღამოს ისრაელის ჩრდილოეთით მხდარ თავდასხმაზე, რომლის შედეგადაც რამდენიმე ადამიანი დაშავდა. ისრაელის თავდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ღაზაზე სამხედრო შეტევები მოლაპარაკებულია, ების აღდგენის გამო არ შეჩერდება და ნებისმიერი მოლაპარაკება მხოლოდ ბრძოლის პარალელურად ჩაივლის. 4 ადამიანი ემსხვერპლა სარკინიგზო ავარიას ჩეხეთში, დაშავდა 26 ადამიანი. შემთხვევა ქალაქ პარდუბიცეში მოხდა. სამგზავრო მატარებელი სატვირთოს შეეჯახა. ლიანდაგებიდან გადავიდა ერთი ვაგონი. მიზეზების დასადგენად გამოძიება დაიწყო.
საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ამხანაგურ შეხვედრას ყაზახეთის ახალგაზრდულ ნაკრებთან ჩაატარებს. მატჩი დღეს 19 საათზე თბილისის მიხეილ მესხის სტადიონზე გაიმართება. რამაზოანიძის გუნდი ევროპის ჩემპიონატის მიმდინარე შესარჩევ ციკლში მონაწილეობს, რომლის პარლებშიც გუნდს მატჩები შემოდგომაზე ელოდება. საქართველოს ნაკრები ჯგუფში 13 ქულით მეორე ადგილს იკავებს. ზაფხულის ბოლო მატჩი ამ შემდეგ შესვენება იქნება და ოცდები რა თქმა უნდა რომ არქასიაზე დავამთავროთ. უმთავრესი მაინც უკვე იქნება ის რომ შევაფასოთ უკვე ჩვენი ფეხბურთელების მდგომარეობა, განსაკუთრებით მინდა გამოვყო უკვე ლეგიონერების თემა, იმიტომ რომ ყავს რამოდენიმე ფეხბურთელი სათამაშო პრაქტიკის ნაკლებობა აქვს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უკვე შემოდგომის თამაშებზე მათი ფორმაში ყოფნა. ყველა ფეხბურთელს უხარია ნაკრებში ჩამოსვლა ყველა მაქსიმალურად მზადებით. რაც შეეხება ყაზახეთს, ძლიერი გუნდია, აგრესიული გუნდია და ოქტომბრის მატჩებისთვის კარგი ტესტ მატჩი გვეულდება. რა თქმა უნდა, ყოველთვის მისამართი და კარგია, როდესაც ხალხი ესწრება თამაშებს, ეს ჩვენთვის ორმაგი მოტივაციაა და ყოველს მოუწოდებთ, რომ მოვიდეს და გუჭიროს ხარ. რუსთაველის თეატრში მსახიობ იანი ნიძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. ძველი კინოთეატრ რუსთაველის წინ მისი სახელობის ვარსკვლავი გაიხსნა. ღონისძიებაზე გაიხსენეს იანი ნიძის პროფესიული გზა კინოსა და თეატრში, გაიხსენეს მისი შემოქმედების ნაცნობი თუ უცნობი ეპიზოდები. მსახიობს ვარსკვლავის გახსნა მიულოცა პრიმა ბალერინა ირმა ნიორაძემ, რომელიც თბილისში ამ ღონისძიებაზე დასასწრება ჩამოვიდა. საღამო მუსიკალურად გააფორმა მაესტრო ნიკა ნიკვაშვილმა. ღონისძიებას, რომელიც იანი ნიძის შემოქმედებითი საქმიანობის 55 წელს მიეძღვნა, თეატრულოგიანიც დაესწრო. ვარსკვლავი გოგონა და ვარსკვლავი ქალბატონი, რომელიც დღეს აღნიშნავდა რუსთაველის ეროვნულ თეატრში თავის მეგობრებთან, კოლეგებთან, მსმენელთან და მაყურებელთან ერთად საიუბილეო თარიღს. მინდა შევუერთდე ამ მილოცვას დიდი პატივისცემით, სიხარულით და მადლობა ვუთხრა იანი ნიძეს იმ ბავშვობისთვის, იმ წუთებისთვის, რომელიც მან ტელეეკრანიდან თავის დროზე გაგვიფერა და იას 8 წლიდან ქონდა ეს სიხარული და ბედნიერება, ისეთ ხალხთან ითამაშა ეს როლები, მაგრამ იცით რატომ მიაღწია აქამდე, რომ მას არასოდეს არ ჰქონდა ამბიცია ვარსკვლავის, მაგრამ ის ნამდვილად ვარსკვლავი იყო და მე მას მინდა მიულოცო ეს ვარსკვლავი. ორი თვე არ მეცინა თუ კიდე სიმართლე, იმიტომ ამას ყველაფერს უნდა და გადახარშვა, ეს ყველაფერი ემოციურად იყო და ჩემ ცხოვრებას რაღაფერი გამოპარებოდა, ესე თან ამსეთი დიდი ბედნიერება ხალხს ვაჩუქე, მე მგონი ესე ვთვლი და ყველა იყო ძალიან ბედნიერი და მე ამას ვხედავდი და ვგრძნობდი. დღის სხვა სიახლეებს გაიცანით ჩვენ ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი G.